წინა ვიდეოში ჰიპერბოლოზერსაც საუბრობდი. ახსენე რომ თუ მაქვს მაგალითად ნუ ორი ჰიპერბოლის ფიგურა, მაგრამ ნებისმიერ ავიღოთ ისე ავიღოთ x კვადრატი შეფარდებული a კვადრატთან მინუს y კვადრატი შეფარდებული b კვადრატთან უდრის 1-ს. ანუ თუ მაქვს ჰიპერბოლა ამ შემთხვევაში x-იანი წერია დადებითი და y-იანი უარყოფითი. მაშინ ფოკუსამდე მანძილი თუ მაინტერესებს რისი ტოლია, ცენტრიდან ფოკუსამდე მანძილი. ეს მანძილი დაიცვლება ასე. ეს არის f-ი რომელიც უდრის a კვადრატს პლუს b კვადრატს. აი ესეც გამოსახულებას. ახლა წინა ვიდეოში ეს არ დამიმტკიცებია, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი არის, ანუ ძალიან მარტივი არ არის ამის დამტკიცება. ნუ გააჩნია ვისთვის ალბათ. მაგრამ რაღაც რაღაცები არის სადაც ცოტა შახლართული გამოსახულებები, რაც უნდა ვაკეთოთ. ასე რომ მოდი ახლა ამ ვიდეოში დავამტკიცებ, რომ მანძილი ფოკუსამდე მართლაც დაიცვლება ასე. ესე იგი, ნუ პირველ რიგში უბრალოდ დავხაზავ შეულებრივად სტანდარტულად, როგორც ხაზავთ ხოლმე თავისი ასიმპტოტებით და ყველა სხვა ბედნიერებით ჰიპერბოლებს, ჰიპერბოლას. როგორი არის ეს ჰიპერბოლა? ნუ რამდენიმე ვიდეო თუ ნახეთ აქამდე, ალბათ გაგახსენდებათ, რომ როცა გვაქვს x-იანი წერი დადებითი და y-იანი უარყოფითი, გვაქვს ჰიპერბოლა, რომელიც არის ჰორიზონტალური, ანუ იხსნება ესე გვერდებზე. როცა გვაქვს პირიქითი y-ი დადებითი და x-ი უარყოფითი, ანუ y-იანი წერი და x-იანი წერი, მაშინ ვერტიკალური ჰიპერბოლა გვაქვს, ანუ ზემოთ და ქვემოთ გახსნილი. ამ შემთხვევაში გვექნება ესე იგი ჰორიზონტალური, ხო? ამიტომ სადღაც იქნება აქ. მოდი, ანუ ზუსტად გამოთვლა ცხადი არ მჭირდება, იმიტომ რომ მაინც არ მოქვს არაფერი მოცემული. ამიტომ სადღაც აი აქ იქნება ერთი წერტილი. და აი აქ იქნება სიმეტრიულად დაშორებული მეორე უკიდურეს წერტილები ჰიპერბოლების, ჰიპერბოლის უბრალოდ. და ასეთი იქნება, დავხაზავთ. აი ესე. და ფოკუსებსაც აღვნიშნავ, იმიტომ რომ ამ ვიდეოში დამტკიცება მინდა რაღაც თვისების, რაც ფოკუსებს გულისხმობს, ხო? ესე იგი, მეორე არის აი ასე. Ну, იდეალური არ არის, მაგრამ არ აღშოს. კარგი. ახლა. ესე იგი, ფოკუსი ვთქვათ ერთი არის სადღაც აქ. და მაშინ მეორე იქნება თავისთავად ცხადია ისე და ისე სიმეტრიულად აკეთა მხარეს. ავირჩიოთ ნებისმიერ წერტილი. გავიხსენოთ რა ვთქვით. ვთქვით, რომ რა არის ჰიპერბოლა? ჰიპერბოლა არის იმ წერტილების სიმრავლე, რომელთაგანაც ფოკუსებამდე მანძილების სხვაობა არის 1 და იგივე მუდმივი რიცხვი. ამიტომ მე ნებისმიერი წერტილი რომ ავირჩიო, მაგალითად აი ეს წერტილი ავიღოთ, ხო? აქედან რომ დავთვალო ახლა მანძილები, აი იმ ფოკუსებამდე, ანუ აქედან აქამდე მანძილი რომ ავიღო და აქედან აქამდე მანძილი ავიღო და მე მაგაც ესენი ერთმანეთს გამოვაკლო, ეგ იქნება ნებისმიერი სხვა წერტილისთვის დათვლილი მანძილების სხვაობის ტოლი. ახლა მოდი ამათ დავარქოთ სახელები. ეს იყოს არც ერთხელ არ მომსვლია ისე რომ არ დამვიწყებოდა ამ ხაზების გამორთვა. ეს იყოს D1, ეს იყოს D2. და ახლა რისი დამტკიცება მინდა მე? მე მინდა დავამტკიცო, რომ ფოკუსის ან ფოკუსამდე მანძილი ცენტრიდან მართლაც არის a კვადრატს დამატებული b კვადრატი, სადაც ნუ a კვადრატი და b კვადრატი უბრალოდ ეს რიცხვები. მოდი ახლა ესეთ რაღაცა ვქნათ. ავდგეთ და მოდი ჩავწეროთ გამოსახულება. ანუ გავიხსენოთ პირველ რიგში ის, რომ ეს მანძილი არის 200, ამ მანძილებს შორის სხვაობა 200 ტოლია, ეგეც ვახსენეთ. ანუ ამ მანძილებს შორის სხვაობა არის აი აქედან აქამდე მანძილის ტოლი. ეგ წინა ვიდეოში დავამტკიცეთ. 200 ტოლი არის, მოდი დავწერ მაინც. ესე იგი D1 - D2-ის მოდული არის 2-ჯერ A. და ახლა მოდი ავდგეთ და ესეთი რაღაცა ვქნათ. ავდგეთ და გამოსახულება ჩავწეროთ ისე რომ D2-იც და D1-იც სინამდვილეში გამოსახოთ ამ რაღაც შემთხვევით არჩეული x, y წერტილის კოორდინატებით და იმ რაღაცებით, რაც მოცემული გვაქვს, ხო? უბრალოდ ან მოცემული გვაქვს, ან გვინდა გავიგოთ, ანუ ფოკუსამდე მანძილი, A, B, ასე შემდეგ. ამიტომ მოდი დავწეროთ ახლა ეგეთი გამოსახულება. რას გულისხმობ ამაში? გულისხმობ, რომ ისევ და ისევ დავწეროთ, რომ D1 - D2 უდრის 2-ჯერ A-ს. ოღონ D1 და D2 გამოვსახოთ. ანუ იგივე შინაარსი იქნება, ზუსტად იგივე შინაარსი იქნება გამოსახულებას, ანუ ეს სიმართლე რომ არის, ეგ ნამდვილად ვიცით, უბრალოდ განსხვავებულად ჩავწეროთ და კერძოდ როგორ. აი მაგალითად, როგორ შეიძლება ახლა D2 გამოვსახოთ? D2 შეიძლება გამოვსახო პითაგორას თეორემით. ამისთვის რა მჭირდება? ამისთვის მჭირდება, რომ ვიცოდე აი აქედან აქამდე მანძილი რიცხვია, ანუ ერთი კათეტი რიცხვია და მეორე კათეტი რიცხვია. ნუ ეს მეორე კათეტი მარტივია, ხო, პირდაპირ y-ის ტოლია, იმიტომ რომ y კოორდინატი აქვს ამას, რაღაცა y კოორდინატი, რაც ნიშნავს მანძილს x ღერძიდან ამ წერტილამდე, იმიტომ ეს კათეტი მაქვს. ხო, ეს კათეტი რა იქნება? ეს კათეტი რომ ვიპოვო, უნდა მოვიფიქრო ესეთი რაღაცა, რომ უბრალოდ უნდა ორ კოორდინატ შორის სხვაობა ვიპოვო. ანუ ვიპოვო აი ამ წერტილის x კოორდინატ შორის და ამ წერტილის x კოორდინატ შორის სხვაობა, მეტი არაფერი. იმიტომ რომ ამ წერტილს რა x კოორდინატიც აქვს, ვერტიკალურად თქვენთ რომ ჩამოვიდა x ღერძზე, მაგ წერტილსაც იგივე x კოორდინატი აქვს, ხო? შესაბამისად, მე პრაქტიკულად ვეძებ ამ წერტილსა და ამ წერტილის x კოორდინატებს შორის სხვაობას. ამიტომ მოდი ეგ დავწეროთ ჯერ. ესე იგი, ეგ იქნება ასეთი რაღაც. ეგ იქნება x-ი, იმიტომ რომ ის კოორდინატი x-ი, x კოორდინატი. ეხლა
სხვაობა რას ნიშნავს? უნდა გამოვაკლო ამის x კოორდინატი. ამის x კოორდინატია მინუს f, ამიტომ x მინუს მინუს f. ხო? ესე x მინუს მინუს f კვადრატში, კვადრატში ატომ, იმიტომ რომ მე მინდა d2 გამოვსახო, ამიტომ კათეტების კვადრატების ჯამიდან ფესვი უნდა დავწერო. ესე იგი x მინუს მინუს f კვადრატში, ამას დამატებული y კვადრატი, იმიტომ რომ ეს არის მეორე კათეტი. აქედან კვადრატული ფესვი იქნება d1. ეხლა d2. უბრალოდ აჰ, ეს იქნება d2. კაი, მნიშვნელობა არ აქვს. d1 - d2, d2 - d1. Ну, ამ შემთხვევაში d2 - d1 უფრო სწორია, იმიტომ რომ d2 დიდი არის. და შესაბამისად d1 - d2 ის მოდული არის d2 - d1. ამიტომ s არის d2. ეხლა ჩავწერო d1. d1 როგორ ჩავწერო? d1-ისთვის y ისევ იგივეა და x რა იქნება? x იქნება ისევ ამ წერტილის x კოორდინატს, ამჯერად ამ ფოკუსის x კოორდინატის x კოორდინატი გამოკლებული. ამიტომ მოდი სხვა ფერით რომ დავწერო ეგ. ესე იგი ამას დამატებული. ამას არა, დამატებული არ გამოკლებული, იმიტომ რომ რასშობით d1-ს ვაკლებთ, ხო? d2 - d1 წერტ, რომ ეს რომ 200 უდრის. ესე იგი ამას გამოკლებული და კარგად ვეღარ ვატევ აქ, მაგრამ ეცდები. აა ამ კათეტის კვადრატი რა არის? ჯერ ეს კათეტი რა არის? ეს კათეტი არის x - ამისი კოორდინატი. ამის კოორდინატი არის უბრალოდ f, ხო? ანუ ეს მდებარეობს წერტილში -f, მოიცა? თავის ფერით დავწერ. ეს მდებარეობს წერტილში -f. არა. ხო, -f 0. სადაც x არის -f, y 0. ეს მდებარეობს წერტილში f 0. ნუ პატარა წერტილი, იმიტომ რომ არ მინდა ნახაზი აერიოს. შესაბამისად, ეს მანძილი იქნება x - f, ძალიან მარტივად. ესე იგი x - f კვადრატში, იმიტომ რომ ეს ერთი კათეტია. ეს არის მეორე კათეტი, ისო პლუს y კვადრატი. კაი ბატონო, და ეს ყველაფერი, ეს ყველაფერი უდრის ეგ ქვემოთ ჩამოვალ 2-ჯერ 100. ანუ უბრალოდ d2 და d1 გადავწერე ასეთი სახით, სადაც აი s ტიპი არის d2 და აი s ტიპი არის d1. d2-ს - d1 მართლაც არის აი ამ წერტილიდან ფოკუსებამდე მანძილების სხვაობა და ვიცი რომ მე გონდა უდრიდეს 2-ჯერ 100. აი ახლა მოდის ჩახლართული ალგებრა. უნდა დავდგეთ და აი ეს გამოსახულება გავამარტიოთ რაღაცნაირად. ამიტომ მოდი გადმოწერ ამ გამოსახულებას. ამჯერად უკვე ფერებს ძალიანაც აღარ აურევ, არ მჭირდება არაფერში. ამიტომ მოდი ყვითელი ფერით დავწერ მთელ გამოსახულებას და ბარემ აი ამ სტაფილოსფერ ფესვიან გამოსახულებას გადავიტან ტოლობის მარჯვენა მხარეს. მაშინ მექნება ესეთი რაღაც. მარცხნივ მექნება ფესვი x + f კვადრატიდან, იმიტომ რომ აქ მინუს მინუსი არის, ესე იგი პლუსი. პლუს y კვადრატი. ტოლი არის, ეხლა ამათი, ამას რა ვიყოთ? აქეთ არის 2-ია და დამატებული ეს, ხო? იმიტომ რომ თუ მინდა რომ ეს გადავიტანო ტოლობის მარჯვენა მხარეს, უბრალოდ ორი მხარეს უმატებ ამ სიდიდეს, მარცხნივ გაქრება, მარჯვნივ გაჩნდება დადებითი ნიშნით. ამიტომ მექნება 200. აა, იგივე ფერით დავწერ რა მინდა. 200 დამატებული აი ეს. ესე იგი ეს არის ამ ხელფერში ჩარ მინდა x - f კვადრატში პლუს y კვადრატი. კი ბატონო, ახლა მოდი ავიყვანოთ კვადრატში ეს გამოსახულება. და ალბათ ხვდებით, რომ კვადრატში აყვანა უკვე ბევრ რამეს გამოიწვევს. Ну, ფესვი აქედან გაქრება, მაგრამ აქ ჯერ კიდევ ჩახლართულობა იქნება. მარცხენა მხარეს უბრალოდ დამრჩება ფესვქვეშა გამოსახულება, ანუ x კვადრატს პლუს, უბრალოდ, ну, რატო ვჩქარობ? x + f კვადრატში + y კვადრატი. ტოლი. ახლა აქეთ ამხარეს თან ნუ გახსენება გამოგვივა ორ წევრის კვადრატში აყვანით. პირველი წევრის კვადრატს, ანუ 4a კვადრატს დამატებული პირველი და მეორე წევრის გაორკვეცებული გამრავლი, ანუ 2 ჯერ 2a არის 4-ია, 4a გამრავლებული აი ამაზე ფესვი x - f-ის კვადრატს პლუს y კვადრატიდან აი ამაზე და ამას დამატებული მეორე წევრის კვადრატი, რაც იქნება უბრალოდ x - f კვადრატში პლუს y კვადრატი. კარგი, როგორც კი რამეს დავინახოთ, რისი გაბათილებაც შეიძლება, ეგრევე ვეცეთ და გავაბათილოთ, რომ გამიმარტიოთ საქმე. ამიტომ y კვადრატები გავაკროთ აქედან. კარგი, ეხლა მოდი გავხსნათ ფრჩხილები, რომ კიდევ უფრო მეტი რამე გაბათილდეს და აქეთ იქით გადავყაროთ მსგავსი წევრები. აქ მექნება x კვადრატს პლუს 2 ჯერ fx-ი პლუს f კვადრატი ტოლია 4a კვადრატი, მე რა მას პლუს 4a გამრავლებული ფესვი, ნუ ეს იგივე დარჩება x - f-ის კვადრატი, ამ ფრჩხილების გახსნას ჯერ დიდი აზრი არ აქვს, ხო? ამიტომ არ გვჭირდება. პლუს აქაც გავხსნათ ფრჩხილები x კვადრატს მინუს 2fx-ი და პლუს f კვადრატი. ისევ ხედავთ ერთნაირ წევრებს. აქ არის x-ი, აღარ მინდა. მოდი ესე არ გავაბათილებ. ასე გავაბათილებ. x კვადრატები ერთმანეთს გავაბათილებენ და f კვადრატებიც ერთმანეთს გავაბათილებენ, ხო? იმიტომ რომ, ნუ, გამოვაკლებ ორივე მხარეს f კვადრატს და აღარ მექნება f კვადრატი. კარგი. ეხლა კიდე დაუკვირდეთ, რომ აქ მაქვს 2fx-ი და აქ მაქვს -2fx-ი.
ამიტომ ორივე მხარეს რომ დავუმატო fx-ი, მაშინ მექნება 2, უბრალოდ 4 fx-ი აქეთ ამ მხარეს, ხო? ანუ 2 fx-ი დავუმატე ორივე მხარეს, აქეთ გამიხდა 4 fx-ი. აქეთ მექნება 4a პლუს, უბრალოდ 4 კვადრატი ბოდიში, პლუს 4a ჯერ აი ეს რადიკალი, ანუ გამოსახულება x - f კვადრატში პლუს y კვადრატი და აქეთ 2f - 2f აღარ მექნება, იმიტომ რომ 2fx-ი დავუმატე. - 2fx-ი აღარ მექნება. გამიქრება. პრაქტიკულად ეს 2fx-ი გადმოიტანე აქეთ. ახლა ხედავ რომ ბევრი 4-იანი მაქვს აქ და დიდი დარმინდა ეგ 4-იანები, ამიტომ კიდე უფრო გავიმარტივებ საქმეს და გავყოფ ყველაფერს 4-ზე და დამრჩება f გამრავლებული x-ზე, ეს რაღაც ფუნქცია და წარმოიდგინოთ, ზე f - x უდრის a კვადრატს პლუს a ჯერ a ჯერ აი ამ გამოსახულებას. ეს არის ესე იგი x - f კვადრატში პლუს y კვადრატი. კარგი, მოდი ახლა ესეთი რამე ვქნათ ჩვენ. აა ცოტა რომ გადავახტე რაღაცნაირ ბიჯებს, კარგი იქნება, ამიტომ ეს წევრი გადავიტანოთ მარცხნივ და თან a-ზე გავყოთ ყველაფერი. მაშინ გამოგვივა ასეთი რაღაცა, ეს იქნება f გაყოფილი a-ზე გამრავლებული x-ზე - a, იმიტომ რომ a-ზე რომ გავყოფთ, აქ a კვადრატიდან a დაგვრჩება მხოლოდ. ტოლი არის აი ამ ფესვიანი გამოსახულების. ესე იგი x - f კვადრატში პლუს y კვადრატი. როგორც იქნება შეგვიძლია ავიყვანოთ კვადრატში ყველაფერი ისევ. ამიტომ აქეთ მექნება ამათი კვადრატი, კიდევ ერთი კვადრატი, ორ წევრის კვადრატი, ესე იგი f კვადრატი გაყოფილი a კვადრატზე გამრავლებული x კვადრატზე. ეს არის პირველი წევრის კვადრატი, ამას მინუს გაორკეცებული ნამრავლი ამათი, რაც იქნება 2 ჯერ fx-ი, ხო? იმიტომ რომ a ჯერ f-ი უბრალოდ, კი არა, a ჯერ ერთი გაყოფილი a-ზე უბრალოდ გაქრება, ხო? ესე იგი 2 ჯერ fx-ი, ამას დამატებული a კვადრატი და მარჯვენა მხარეს მექნება ეს, ოღონდ ბარემ აი ამასაც გავშლი, ანუ რაღაცა გადმოვწერო, ხო? ბარემ აი ამ ფრჩხილებსაც გავშლი, ანუ მექნება x კვადრატს მინუს 2 ჯერ fx-ი პლუს f კვადრატი და პლუს y კვადრატი. ანუ ფესვი მოვაშორე და თან ეს გავხსენ. ეხლა კიდევ რაღაცები გავაბათილოთ. რა გავაბათილოთ? აბა რა შეგვიძლია გავაბათილოთ აქ? y კვადრატი არსად წავა f, აიო, მინუს 2 fx. მინუს 2 fx-ები გაქრა. ესე იგი, მოდი ახლა გასუფთავებულად დავწეროთ რა დაგვრჩა. დაგვრჩა f კვადრატი გაყოფილი a კვადრატზე. შეიძლება ჯერ არ ჩანს, სად მივდივარ, მაგრამ მალე გამოჩნდება და ცოტა შეიძლება მოულოდნელი იყოს, მაგრამ საბოლოო შედეგი ძალიან ლამაზია. x კვადრატს პლუს f კვადრატი და პლუს y კვადრატი. ახლა მოდი ზუსტად ის მოულოდნელი ნაწილი, რაც თქვი, ანუ ცოტა უცნაური გადაკეთება, გადმოკეთება არის, მაგრამ დაკვირვებული თვალის დამსახურება არის, რომ ესე თავის დროზე აღმოაჩინეს. ახლა როგორ რა უნდა ვქნათ აქ? მოდი ასეთი რაღაც გავაკეთოთ. მოდი ეს x კვადრატი გადმოვიტანოთ მარცხნივ. y კვადრატის გადმოვიტანოთ მარცხნივ და a კვადრატი გადავიტანოთ მარჯვნივ. რატომ ეხა გამოჩდება? ესე იგი f კვადრატი შეფარდებული a კვადრატთან, ნელა ვამცირებ ამ წილად ისხას. ამას გამოკლებული, ოი, დამოვიწყდა გამრავლებული x კვადრატზე ეს, გამოკლებული x კვადრატი, გამოკლებული y კვადრატი, ტოლია f კვადრატს გამოკლებული a კვადრატი. მოდი ეს ცოტა გავამარტივოთ. შეიძლება ზედ გავიტანოთ x კვადრატი, მაშინ დამრჩება f კვადრატი შეფარდებული a კვადრატთან -1 გამრავლებული x კვადრატზე - y კვადრატი, ტოლი არის f კვადრატს - a კვადრატის. მოდი ახლა ავდგეთ და ორივე მხარე გავყოთ f კვადრატს - a კვადრატს. შეიძლება ხვდებით ახლა საიდანაც მიმყავს. მაშინ მარცხენა მხარეს მოდი სხვა ფერით დავწერ ამ წილად ნაწილს. მარცხენა მხარეს მექნება f კვადრატი გაყოფილი a კვადრატზე -1 შეფარდებული f კვადრატს - a კვადრატთან ეს გამრავლებული x კვადრატზე მინუს y კვადრატი გაყოფილი f კვადრატს მინუს a კვადრატზე ტოლი არის ეს 1-ის. რაღაცას დაემსგავსა უკვე, ხო? ცოტა დაემსგავსა უკვე ჰიპერბოლის გამოსახულებას. ამიტომ პრინციპში შეიძლება მიხვდეთ საით მიდის ეს ყველაფერი. ახლა ერთი ხრი კიღა არის დარჩენილი, უნდა ავდგე და აი ეს გამოსახულება უნდა გავამრავლო და გავყო რაღაცა რიცხვზე. თუ გავამრავლე წილადი და გავყავი რაღაც რიცხვზე, ან ნებისმიერ რიცხვზე, არ შეიცვლება ხო ეს მნიშვნელობა ამ რიცხვის და არც წილადის შესაბამისად. ამიტომ მოდი ავდგები და ეხლა რაღაცაზე გავამრავლო და გავყო. შეგიძლიათ დააპაუზოთ და მოიფიქროთ რა რიცხვზე უნდა გავამრავლო და გავყო აი ეს წილადი, რომ რაღაცაში მომეხმაროს. Ну, თუ სცადეთ კარგია. მოდი გავამრავლოთ და გავყოთ ეს რიცხვი a კვადრატზე. მაშინ რა გამომივა? მოდი წევრ წევრ დავაკვირდეთ. ზემოთ მექნება f კვადრატი გამრავლებული, უბრალოდ მოდი ესე ვიტყვი, a კვადრატი გამრავლებული f კვადრატი შეფარდებული a კვადრატზე, რაც ნიშნავს, რომ ამათი ნამრავლისგან დარჩება მარტო f კვადრატი, ხო? ანუ ზემოთ მექნება f კვადრატი პირველ წევრად, მერე -ამას 1 ჯერ a კვადრატი, რაც არის პირდაპირ
მინუს ა კვადრატი და ქვემოთ მექნება უბრალოდ ა კვადრატი გამრავლებული f კვადრატს მინუს ა კვადრატს. აი ცოტა სიმარტივისთვის შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რომ ესენიც ფრჩხილებში არიან, ანუ რაღაც ერთი სიდიდე ესეც და ესეც. ეს გამრავლებული მერე x კვადრატზე მინუს y კვადრატი გაყოფილი f კვადრატს მინუს a კვადრატზე ტოლია 1-ის. და ახლა რა შემიძლია ქნა? შემიძლია f კვადრატს მინუს a კვადრატები შევკვეცო და გამოსახულება მიიღებს საბოლოოდ აი ესეთ სახეს. ესე იგი, მექნება x კვადრატი შეფარდებული a კვადრატთან მინუს y კვადრატი გაყოფილი f კვადრატს მინუს a კვადრატზე უდრის 1-ს. და რა გამომივიდა? გამომივიდა რომ დავიწყე ჰიპერბოლით. დავიწყე ჰიპერ რამდენი გვიწერია? ესე იგი, დავიწყე ჰიპერბოლით, რომელიც იყო აი ესეთი. x კვადრატი გაყოფილი a კვადრატზე მინუს y კვადრატი გაყოფილი b კვადრატზე უდრის 1-ს. მერე არაფერი არ შემიცვლია, ანუ უბრალოდ თქვი რომ ფოკუსამდე მანძილი არის აი ასეთი რაღაცა, თქვი რომ ნებისმიერი წერტილისთვის მანძილების სხვაობა არის ორჯერა, ანუ არაფერი არ დამიშავები, არაფერი არ შემიცვლია, ხო? უკვე არსებული რაღაც სიდიდეები ავიღე, ცოტა ვითამაში ალგებრით, რაღაცები შევცვალე, შევცვალე ხომ და ხალხს სხვა გაგებით, ანუ უბრალოდ რაღაცები გადავწერე ისე რომ შინაარსი არ შეიცვალა, შეიცვალა მხოლოდ ფორმა ჩანაწერის. და მივიღე რომ ის ზედა ჰიპერბოლა ზუსტად იგივეა რაც ეს. ანუ ის ჰიპერბოლა ჩავწერე სხვანაირად. და თუ მე იგივე ჰიპერბოლა ჩავწერე განსხვავებული სახით, გამოდის რომ ყველაფერი რაც აქ წერია, უნდა უდრიდეს ყველაფერს რაც იმ გამოსახულებაში წერია. ანუ იქაური x კვადრატი გაყოფილი a კვადრატზე არის, აქაური x კვადრატი გაყოფილი a კვადრატზე და იქაური y კვადრატი გაყოფილი აი ამ სიდიდეზე არის აქაური y კვადრატი, უფრო სწორედ იქაური y კვადრატი გაყოფილი b კვადრატზე არის, აქაური y კვადრატი გაყოფილი აი ამ სიდიდეზე. რაც ნიშნავს რომ f კვადრატს მინუს a კვადრატი ტოლი არის b კვადრატის, ანუ ერთადერთი განსხვავებული ჩანაწერი იმ ჩანაწერსა და ამას შორის არის რომ აქ წერია f კვადრატს მინუს a კვადრატი და იქ წერია b კვადრატი. და რადგან ერთსა და იმავე ჰიპერბოლას აღწერს ორივე ჩანაწერი, ესე იგი ესენი ტოლია. და ამიტომ ორივე მხარეს თუ დაუმატებ a კვადრატს მივიღებ რომ f კვადრატი უდრის a კვადრატს + b კვადრატს და აქედან მივიღეთ რომ f-ი არის a + a კვადრატს + b კვადრატიდან ფესვი, კვადრატული ფესვი. ზუსტად ის რაც დასაწყისში დავწერეთ ამ ვიდეოში.